დადმორელი სახლები და დახოცილი შინაური პირუტყვი რამდენიმე საათია გურიაში წყალდიდობას ებრძვიან. სტიქიამ ლანჩხუთისა და ოზურგეთის რამდენიმე სოფელში განსაკუთრებული კვალი დატოვა. დაბა ურეკში წყლის დონემ უკვე 9 მეტრს მიაღწია და 100-მდე ადამიანი დააზარალა. ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა მუშაობს სტიქიის ზონაში, დაისახლა ჩვენ ურეკიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვართვება. გურამ, პირველ რიგში, როგორც ხედავ, უკვე გამოიდარა, თუმცა რა მდგომარეობა ახლა უშუალოდ იმ ადგილებში, რომელიც სტიქიამ დააზიანა? სტიქიის შედეგად განსაკუთრებით დაზიანდა დაბა ურეკი და წყალწმინდა, სადაც წყლის დონე დაახლოებით 50 სანტიმეტრს აღწევდა. მოსახლეობა ზარალის შესახებ საუბრობს. დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ტექნიკა და ასევე ავეჯი, რადგან წყალმა სახლებში შეაღწია. როგორც ადგილობრივები საუბრობენ, უკვე წლებია, რომ წყალგაყვანილობის სისტემა, წყლის სისტემა ზოგადად მოუგვარებელია, არ იწმინდება და სწორედ ეს იწვევს წყალდიდობას ძლიერი წვიმი. წვიმის დროს ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ადგილობრივების კომენტარები. მდინარეს ბოგის გასასვლელი არ აქვს. დიდი მდინარე უერთდება ერთმანეთს და ჩვენ ყოველწლიურად და ყოველდღურად ამ ფერდღეში ვართ წვიმობის დროს აქან. სახლებში ავითარება და საშიელი ყველგან წყალია, შესულა მიაქ ყველაფერი. გზაზე ვერ გევილა, სახლებს ვერ მოაყლოვდები და რა ვიცი რა ხდება. ხათამი თუ რამე წეიყო ყველაფერი, წყალმა და საქონელი დღეში არ ვიცი. მოსახლეობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მათ დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ მთავრობას, თუმცა პასუხი იყო საკმაოდ უჩვეულო. ისწავლეთ ცურვა და არ დაიხრჩობით. ერთ-ერთი ქალბატონი აცხადებს, რომ სწორედ ასეთი პასუხი მიიღო მან ხელისუფლებისგან. რაც შეეხება სამაშველო სამსახურის წარმომადგენლებს, ადგილობრივები მეცხრე არხთან საუბრისას ყვებიან, რომ სამაშველო ბრიგადები მოვიდნენ სტიქიის ადგილზე უკვე მაშინ, როცა საკუთარი ძალებით მოსახლეობა შეძლო სტიქიასთან შებრძოლება და უკვე გაწმენდილი იყო ეს ტერიტორია. ჩვენ შევძელით, გავსაუბრებოდით დაბა ურეკის რწმუნებულს, თუმცა ვერ მოვიპოვეთ კომენტარები იმ პირების, რომლებიც უნდა ყოფილიყვნენ იმ დროისთვის ადგილზე. ეს არის სამაშველო ბრიგადები, მათ ჩვენთან საუბარი არის სურვეს. მადლობა გურამ, ეს იყო გურამ როგავა, რომელიც ურეკიდან პირდაპირ ეთერში საუბრობდა. ვრცელი რეპორტაჟი სტიქიის დაზარალებული გურიიდან ნახეთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში.